ვინაიდან ამ კადრების გასაჯაროვება არის ძალიან სენსიტიური საკითხი, ჩვენ არ შეგვიძლია უბრალოდ ჩვენ ვფიქრობთ, რომ საკმაოდ დიდ მღელვარებას გამოიწვევს საზოგადოებაში ამ კადრების გასაჯაროვება, შემოგვიძლია მოგიწოდოთ ყველას, რომ მაქსიმალურად დაწული იყოს გასაჯაროვების წესები. კონკრეტულად სისტემას ამ დამღუებს შემდეგ სახელები და გვარები. ჩხატარაშვილი არის მარჯვენა ხელი ხევანდელი საქართველოს თავრობის ხუხაშვილის თავარი ჩევლის და ბიზნესში თავარი ახლა ბატონ პატრონის ლევან ქარდავა კუდის ყოფილი უფროსი არის ის ადამიანი რომელიც მაგალითად საქართველოს პარლამენტში ჩვენი ფრაქციის ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრებს ყოველდღიურად ელაპარაკებად აიძულებს რომ გავიდნენ ნაციონალური მოძრაობაში ეს ორი ადამიანი იყო საუბედუროდ იმ ბევრი უკანონობის ჩამდენი როგორც ახლა იყოლა იმიტომ რომ მე მართლა ამ ორ ადამიანს არც ვიცნობდი არ ვიცოდი ვინ იყვნენ ბოლო დრომდე მაგრამ ეს არ გამორიცხავს შენ პასუხისგებლობას მე პირადად გამაცნეს ინფორმაცია იმ დეტალებზე რაც აღმოჩნდილია ამ ვიდეოებზე. კადრები შოკისმომგვრელი და ავადმყოფურია. ამერიკის შეერთებული შტატების მოწოდებაა რომ გამოძიებული იქნას ეს ფაქტები თუ რა მოხდა. სანამ ჩვენ არ გვაქვს გამოძიების შედეგები, მე ვერ გავაკეთებ კომენტარს თუ ვინ შეიძლება იყოს დამნაშავე და რა სახის აღშელი შეიძლება მას დაეკისროს. მაგრამ ფაქტია რომ პასუხისგებელი პირები სასამართლოს წინაშე უნდა წარსდგნენ. საღამოშიდობის ეთერშია გადაცემა აქცენტები. მე ეკა კვესიტაძე ვარ. დღეს ჩვენ საუბრობთ იმ სკანდალურ ვიდეო ჩანაწერებზე, რომელიც შეიძლება გასაქმეთა სამინისტროს მტკიცებით სამეგრელოს რეგიონში დაფარულ სამალავებში აღმოჩნდა და რომელზედაც ადამიანების წამებისა და გაუპატიურების სასტიკი სცენებია ასახული. ამ თემაზე დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან თამარ ჩერგოლეიშვილი, ტაბულა ტივის და ჟურნალ ტაბულას დამფუძნებელი და ლაშა ტუღუში, გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ გვეყოლება ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ზურაბ ჯაფარიძე. თამარ, ლაშა, მოგესალმებით. ვებს ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი ასე სხვადასხვაობა გამოიწვია იმ ფაქტმა, უნდა ეჩვენებინათ თუ არა ჟურნალისტებისთვის და საზოგადოების ფართო წარმომადგენლობისთვის, იმიტომ რომ გუშინ შეხვედრაზე მხოლოდ ჟურნალისტები და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები არ ყოფილან, იყო კიდე ძალიან ბევრი ადამიანი. და სწორედ ეს შეხვედრა დატოვა ბევრმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, ჟურნალისტების რაღაც ნაწილმა და მათ თქვეს, რომ მიზანი ამ შეხვედრის არ უნდა ყოფილიყო არა კადრების ჩვენება, არამედ მსჯელობა, რომ კადრების ჩვენება ახალ ინფორმაციას, ვთქვათ, ვერ მივიღებდით კადრების ჩვენების იმ ახალ ინფორმაციას, რომელიც გვჭირდებოდა და ყველა ენდობოდა მინისტრის ნათქვამს, რა იყო ამ კადრებზე ასახული. ლაშა, თქვენ რა პოზიცია გიკავეთ? ჯერ მოგესალმებით. ცით ძალიან რთული ვითარება, მოგეთ შეიძლება ვთქვათ. ერთი მხრივ არის დიდი ინტერესი ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე და დავიჯეროთ რომ ესე იყო ნამდვილად ესეთი რაღაცები. მეორე მხრივ ასევე მნიშვნელოვანია რომ ძალიან ასე ვთქვათ ყურადღებით ვიყოთ იმ თვალსაზრისით რომ არ დაირღვეს ანუ კლავ არ დაირღვეს ადამიანის უფლებები, იმიტომ რომ ის რაც იყო იმ კადრებზე ეს არის მართლა ტრაგიკული ვითარება, როდესაც ადამიანზე ხორციელდება არადამიანური მოქმედებები, წამება, ანუ სასწაული ეს რაც არის. კიდევ გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მისი უფლებებიც იყოს დაცული. ამიტომ, ნუ მესმის ერთი მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიცია, რომ მან გააცნოს საზოგადოებას და აჩვენოს რასთან ქონდა საქმე და პრინციპში საკმაოდ შეზღუდული ფორმატით, ნუ ახლა შეიძლება მე არ ვიცი ხა იქ როგორ იყო შერჩეული და უფრო კონკრეტულად თქვენ რას გულისხმობთ, სამწუხაროდ არ ვიყავი გუშინ იმ შეხვედრაზე და მეორე მხრივ მესმის ასევე იმ არასამთავროებისაც რომელსაც აქვთ შეკითხვები და ძალიან განიცდიან, ნერვიულობენ, არა იმიტომ რომ ისინი უარს ამბობენ ადამიანის უფლებების დაცვაზე და მათ ძირითად ფუნქციაზე, უბრალოდ ისინი სწორედ აქედან გამომდინარე შფოთავენ და ნერვიულობენ და აი აქ მე მგონი ჩვენ ამას უნდა შევხედოთ აი ესეთი თვალსაზრისით რომ გასაგებია ეს პოზიცია და შემდგომში ესეთი ნაბიჯები გადადგათ რომელიც იქნება მიმართული იმისაკენ რომ მეტად გავერკვეთ ვითარებაში
მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძნელია და ძალიან რთულია უემოციოდ და რაღაცნაირად ნერვიულობის. კი, ბატონო, თინა ხიდაშელი გამოეხმა თქვათ არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადებას, გულისხმობ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას, საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს და კიდევ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას, თქვა, რომ მათ იცოდნენ, რომ იმ კადრების ანახავად მიდიოდნენ და მაშინ რატომ მიდიოდნენ საერთოდ იმ შეხვედრაზე. Თქვენ რას ფიქრობთ, თამარ? ხო, აქ ამას მიეცა უცნაური ინტერპრეტაცია თვითონ არასამთავრობოების და თალკეული რამდენიმე ჟურნალისტის თუ თქვათ ჟურნალისტების ნაწილის პროტესტს კადრების ჩვენებასთან დაკავშირებით, რომ თუ თქვენ ამისი რაღაცა ნერვები არ აქვთ და ასე შემდეგ, მაშინ რას მოდიოდით? აქ ამაზე არ არის საუბარი. ნერვები და ნებისყოფა შეიძლება ძალიან ბევრი რამის ქონდეს და აქ იმაზე არ არის, რომ ხა ვერთა გული წაგვივა ამას რომ ნახავთ, როგორი შემზარავიც არ უნდა იყოს, უფრო მომწელი უნდა იყოს მომზადებული, რომ შემზარავ ფაქტებსაც გაუსწოროს თვალი. აქ ეხება საქმე ადამიანის უფლებებს, კონკრეტულად ამ შემთხვევაში მსხვერპლის უფლებას, რამდენად იდენტიფიცირებადია ის და რამდენად სურს მას, რომ მის ტანჯვას და დამცირებას სხვა ადამიანებმა უყურონ. ამაში არის საქმე და როგორც ჩანს ამ პოლიტიკოსებმა არასწორად გაიგეს, თქვათ, რაში იყო, რაში მდგომარეობდა ამ ადამიანების წუხილი. ტაბულა იყო იქ წარმოდგენილი და წავიდა იქ არა იმიტომ, რომ ეს ტანჯვა წამება ენახა, თუმცა ნუ შეიძლება იქ თქვათ არა იდენტიფიცირებული ერთი ორი კადრის ჩვენება ზედმეტი დამაჯერებლობის, კი არა, თუ მეტი დამაჯერებლობისთვის სამინისტროს მოესურვებინა, იყო კონკრეტული კითხვების დასასმელად. ტაბულას ჰქონდა კითხვები. მე არ ვიყავი ტაბულას ჟურნალისტი, იყო პოლიტიკური მიმომხილველი სალომე უგულავა. საიდან ვიცით თქვათ, რომ ეს კადრები ავთენტურია, დადგენილია თუ არა ამის ავთენტურობა, რომ მინისტრს დაედასტურებინა ეს გამოძიებასთან დაკავშირებით არსებობდა კითხვები. იგივე კითხვები ჰქონდა, ხდება თუ არა, ანუ ზრუნავთ თუ არა მსხვერპლზე და მათ რეაბილიტაციაზე. ეს კითხვები არსებობდა და ამ ადამიანებს აინტერესებდათ ამ კითხვებზე პასუხის მიღება და არა სათანახევრიანი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის სათანახევრიანი ფილმის ყურება. და თან მით უმეტეს თუ შენ სერიოზული ადამიანი ხარ და პრეტენზია გაქვს იმაზე, რომ რაღაცა სამინისტროს ხემძღვანელობ, როდესაც მოდის ვთქვათ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, საერთაშორისო გამჭვირვალეობა, ჟურნალი, გაზეთი იქნება, თუ ეს იქ შენ არ ახვედრებ იმ ადამიანებს, რომლებსაც თურმე დისკუსია არ ჭირდებათ. იქ რამდენადაც ვიცი ეს ვინმე კორკოტა, რომელიც არ ვიცი იქ რა სტატუსით იყო წარმოდგენილი, სახელი არ ვიცი ამ პიროვნების სამწუხაროდ, რაღაცა ყვიროდა, რომ აქ მე სადისკუსიოთ არ ვარ მოსული და როგორც ჩანს გაურკვეველი იყო თვითონ მიზანი იქ შეკრების სამინისტროს მხრიდან, იმიტომ რომ ტაბულა იქ დისკუსიისთვის წავიდა, იმიტომ რომ ტაბულას ჰქონდა კითხვები მინისტრთან და უნდოდა რომ მიეღო ამაზე პასუხები. ტაბულა დაინტერესებული იყო იმით, დაიჯებიან თუ არა დამნაშავეები და რას აკეთებს სამინისტრო იმისთვის, რომ დამნაშავეები დაისაჯოს და ასეთი სიმახინჯე, ასეთი საშინელება აღარ მოხდეს ამ ქვეყანაში. კი ბატონო, და დღეს გავრცელთ სალომე ზურაბიშვილმაც ასეთი განცხადება და ეს არ არის მარტო სალომე ზურაბიშვილის აზრი, ბუნებრივია, თუმცა თქვათ ხელისუფლების მომხრეა ზურაბიშვილი და ამიტომ საინტერესოა მისი წევრი. სალომე ზურაბიშვილზე საუბრო. მან თქვა, რომ ესეთი კადრები ჯერ კი არ უნდა აჩვენონ და ეს კი არ უნდა გამოიყენონ რაღაც სანახაობისთვის, ეს უნდა იყოს გამოძიებული და ამ გამოძიების შემდეგ ამ კადრებს ექნება მეტი დამაჯერებლობა და დამნაშავეები უნდა დაისაჯონ. ლაშა, ჩდება ესეთი კითხვა, რომ თუ ხელისუფლების მიზანი არის ძალადობასთან ბრძოლა, წამებასთან ბრძოლა, მაშინ რა ნიშნით გააფორმეს მოძალადეებთან და მწამებლებთან ესეთი ხელშეკრულება, ასე ვთქვათ, ჩვენ ვიცით თბილისის სამოქალაქო სასამართლომ დაასრულა სისხლის საქმის განხილვა, სასჯელს ახრულების გდანის მერვე დაწესებულების პატიმართა წამების და არაადამიანური ღირსების შემნახველი მოლტყობის ფაქტებზე და ბრალდებულები მიიღეს ძალიან მსუბუქი სასჯელი. საუბარი ერთ წელზე და სამ თვეზე, საუბედი რამდენიმე თვეზე, ანუ სასჯელი არის აბსოლუტურად არაადეკვატურად სუბუქი. მაშინ როდესაც მაგალითად ერთ-ერთ მაღალ ჩინოსანს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, სასამართლო მიუსაჯა 6 წელი ტალონების გაფლანგვისთვის. და აქ ჩვენ საუბრობთ ვედუკაძეზე, გაგამკურნალაძეზე, მამუკა ჩხიტუნიძის და სხვათა გამამტყუნებელ განაჩენზე, რომელიც არ ცდება წელიწადსა და რამდენიმე თვეს. ახლა რა გითხრათ? მე მესმის კითხვის პათოსი, ჩემთვისაც შესაძლოა ეს გაუგებარი იყოს. მე მართალითო ამ საქმეს კონკრეტულად კარგად არ ვიცნობ, მაგრამ
ბუნებრივია არ მესმის ესეთი გადაცემა. საპროცესო შეთანხმება რატო უნდა გაუფორმო ადამიანებს? მესმის გამოხატე, თუმცა მეც ვერ ვიეთქვით, კითხები მეც მაქვს, ეს არის მეტის თმაში. ხო, აი სანამ ამ კითხვაზე გადავიდოდე, იმიტომ რომ მე იქ კარგად შევისწავლე სასამართლოს ეს გადაწყვეტილება და შემიძლია ამ თემაზე ვისაუბრო. მანამდე მინდა უბრალოდ ის ვთქვა, რომ მე მგონი არ არსებობს საქართველოში ადამიანი, სრული კონსენსუსია იმასთან დაკავშირებით, რომ რაც მოხდა და თუ ეს მართლა მოხდა და სასამართლო დაადასტურებს ამას, მაგრამ ნუ ყველანაირი ნიშანი არ ეს მართლა ხდებოდა, ეს არის საშინელება, ეს არის სიმახინჯე და პოლიტიკური პასუხისმგებლობა იმაზე, რაც ხდებოდა, ეკისრება წასულ პოლიტიკურ ძალას. კი არა, პოლიტიკური პასუხისმგებლობა ნაციონალურ მოძრაობაზეა საუბარი. რა თქმა უნდა, ამაზეც ვისაუბრებ. მეორე კითხვა, შემდეგი კითხვა ეს იქნება. ხო, და ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავმიჯნოთ პოლიტიკური პასუხისმგებლობა მართლმსაჯულებისგან. პოლიტიკურ პასუხისმგებლობას არათუნა მეც კი ვგრძნობ როგორც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი და როგორც ჟურნალის რედაქტორი, რომელმაც ამის შესახებ არ იცოდა და ჭორადაც კი არ გაუგია, იმიტომ რომ არ მიმაჩნია, რომ ეს არის ის სიტუაცია, როცა არცოდნა არის არცოდვა და გარკვეულ ფონდიშიც მინდა მოუხადო საზოგადოებას, რომ მე ამის შესახებ არაფერი არ ვიცოდი. მაგრამ ერთია პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ამაზე პოლიტიკური, მეორე არის მართლმსაჯულება. იმისთვის ამისი წამალი არის არა ბოდიში, არამედ მართლმსაჯულება. იმისთვის რომ მომავალში აღიკვეთოს ესეთი შემთხვევები, ადამიანები, კონკრეტული ადამიანები უნდა დაისაჯონ. უნდა დაისაჯონ როგორც ამისი შემსრულებლები, ისე ამისი დამკვეთები, ისე ამისი ამაზე თვალის დამხუჭავები. მნიშვნელობა არ აქვს ეს. შენი მეუღლე იქნება, ჩემი მეუღლე იქნება თუ ეს რა ქვია, პრეზიდენტი იქნება. ეს არის ეს არის ცალსახა, მაგრამ ვინ უნდა აღასრულოს მართლმსაჯულება და აი აქ ზუსტად შემოდის აი ეს თემა, რაზეც შენ საუბრობ. ეხა აი ამ თქვა თემას. მე ვთვლი, რომ გამოძიება ამ ფაქტების და ფაქტების დადგენა უნდა გაცდეს ერთი პოლიტიკური პარტიის ფარგლებს სწორედ ამ მიზეზის გამო. იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ წამებაში ბრალდებული ადამიანები, რომელთაგან ბევრი ჩვენ ეკრანზე ვიხილეთ, რომ ამ წამებაში მონაწილეობდა. ან გამოშვებული არის, ანუ ბედუკაძე გარეთ დასეირნობს და ლამის არის გმირად შერაცხეს. ორი ადამიანი, ერთი არის ეს ბუბუს მეცახელად, ბუბუს ეძახდნენ მეცახელად, თუ არ ვწდები, ფარულავა გვარად და კიდე მეორე უკვე საპროცესო ადამიანს 16 ადამიანი, 17 იყო ბრალდებული, ერთ მთლიანად მოიხსნა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა. 16 ადამიანიდან 8-დან გაფორმდა საპროცესო შეთანხმება. საპროცესო შეთანხმება მიღებული პრაქტიკაა, როდესაც შენ გინდა ვთქვათ უფრო დიდ დამნაშავეზე გასვლა და ჩვენების მიღებას ცდილობ. მაგრამ წამება არ არის ის დანაშაული ადამიანის წამება, რომელზედაც ესე იოლად შეიძლება გააფორმოს საპროცესო შეთანხმება. და რატომ? იმიტომ რომ რა გამოდის? მაშინ ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც ლაშა ნაცვლიშვილი დაავალებს ჩვენების მოტანას, შეიძლება წავიდეს ეს ჩვენება მოიპოვოს ემითი, რა ქვია, წამების შედეგად და იცოდეს, რომ როდესაც მისი გასამართლების დრო მოვა, არაფერი ის ჩაულებრივად, ასე ვთქვათ, ჩაუშვებს მის ზემდგომს თუ ვინც დაავალა ასე შემდეგ და დაუძრება მართლმსაჯულებას და წამება ხომ არ არის ისეთივე დანაშაული, როგორიც ვთქვათ, იგივე ან ქრთამის აღება, ან არ ვიცი მე, კონტრაბანდა ან ასე შემდეგ. წამება ძალიან ან ტალონების გაფლანგვა. ეს არის ძალიან ძიმე დანაშაული. აქ ეხებით ამას, რა ქვია, ეხა რა შეეხება თვითონ აი ამ გასამართლებულებს. მაშინ, როდესაც ადამიანთა წამება და ჩვენ რაც გვესმის, ის არის, რომ ეს იყო წამებაზე დაფუძნებული სისტემა და ასე შემდეგ. ხო, წამებას ხმარობს პოლიტიკურ რიტორიკაში, ეს ხალხი ხმარობს წამებას. ეს ხალხი წამებისთვის არ არის გასამართლებული. იმიტომ რომ წამების მუხლი ითვალისწინებს ამათ შემთხვევაში, როდესაც მუხელე ჩადის, როდესაც ეს ხდება ჯგუფურად, როდესაც ეს ხდება დავალებით, 9-დან 15 წლამდე პატიმრობას. ეს არის 154 პრიმა მუხლი. ესენი არიან გასამართლებულები არაადამიანური მოპყრობის გამო, რაც გაცილებით უფრო მსუბუქი მუხლია და მაქსიმუმ სასჯელს 7 წელს ითვალისწინებს. ანუ აქედან გამომდინარე, მე არ მჯერა და ვერ დავიჯერებ, რომ ამ ხელისუფლებას ანაღლებს წამების აღმოფხვრა, წამებაში წამებლების დასჯა და არა პოლიტიკური ანგარიშწორება, იმიტომ რომ ყველაფერი ამისკენ მიუთითებს. ეს ძალიან იშვიათად ხდება, რომ მე ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს ვეთანხმები ხოლმე, მაგრამ მინდა დავეთანხმო. მე მაინტერესებს, მე როგორც საქართველოს მოქალაქის, მინდა მაინტერესებს დაისაჯოს დამნაშავე. მიუხედავად იმისა, ეს ვინ არის, იმიტომ რომ ეს რაც ნახე, ეს არის საზიზღრობა. მაგრამ ესე ადამიანების დასჯა რაღაცა კინოჩვენებების მოწყობით არ ხდება. ეს არის
ეს არის რაღაც აი ცოტა ტომის ბელადები აი ყიჟინა იმის რაღაც ვენდეტის ყიჟინა ისმის ახლა ამიდან ხელისუფლების მხრიდან და არა რაღაცა ცივილიზებული კი ბატონო ლაშა მაინტერესებს თქვენი აზრით რაში არ ეთანხმებით თქვა თამარს და გაქვთ არა განსხვავებული მოსაზრება ამ მიმართულებით ძრა არის მე კიდევ ერთხელ მეორებ ეს იგივე ბედუკაძის გათავისუფლებაზე რომელიც უშუალოდ მონაწილეობდა წამებაში და იქ თქვეს რომ უფრო ძიმე კადრები უნდა გეჩვენებინა მაგრამ მე მართლა არ წარმოვიდგენი რა შეიძლება უფრო ძიმე ვიდრე არასრულწლოვანის გაუპატიურება და რომელშიც ამის გადაღებაში ბედუკაძე თვითონ ამბობდა რომ თვითონ იღებდა ამას და ეს ადამიანი რომ გათავისუფლებს სრულიად სისხლის სამართლის პასუხისგებლობისგან ამას მოყვა პროტესტი არასამთავრობო ორგანიზაციების და შეიძლება თუ არა მართლა გაჩნდეს ამის შემდეგ ლეგიტიმური კითხვები ხელისუფლების მიზნებზე. ცოტა მე მარტივად გეპასუხებთ ამ საქმეზე. თუ ადამიანი მონაწილეობდა წამებაში, ჩემი აზრით მას ასეთი შეღავათები არ უნდა შეეხოს, ეს ჩემი პირადი აზრია. ახლა რაც შეეხება იმას, რაც გვაგდგეს და როგორ მიდის თვითონ პროცესი, შემიძლია გითხრათ, რომ გამოძიებები დაწყებულია. ძალიან სერიოზული არგუმენტები არსებობს, მტკიცებულებები, რაც ახლა ჩვენ ვიცით და რაც არ ვიცით კიდე ბევრად მეტია. სერიოზული დასკვნები იმედი მაქვს, რომ იქნება დადებული მაგიდაზე და რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს. მე ვიზიარებ იმ პოზიციას სამწუხაროდ შემსრულებლების მიმართ გძნელი იქნება დევნა, იმიტომ რომ ამნისტია არის გამოცხადებული, რაც შეეხება ორგანიზატორებს აი ამ საშინელებების, რა თქმა უნდა, მათ უნდა აგონ პასუხი, აქ ორი აზრი არსებობს. ახლა სადამდეც არ უნდა მივიდეს, მე რა თქმა უნდა ვეთანხმები იმ პოზიციას, ვინაც ეს იყოს პრეზიდენტი, მან უნდა აგოს პასუხი. ერთი ეგ საკითხია, მეორე საკითხი არის პოლიტიკური საკითხი. ახლა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ სერიოზული პოლიტიკური ანალიზი, იმიტომ რომ ის სურათი, რაც ახლა მე კომისიაში გახლავართ და რაც ნუსხა ზოგადი ნუსხა ვნახეთ, ახლა პირად ცხოვრების მასალები არ გვინახავს ეს ჩვენი საქმე, არ არის, მე ესე ვთვლი. მაგრამ ის ნუსხა, რაც ვნახე, როდესაც თვალთვალი ხორციელდებოდა ეს წამებას, ერთი თემა ძალიან ძიმე, მაგრამ არის კიდე ძიმე სხვა თემებიც, როდესაც პოლიტიკური ოპოზიციას ტოტალურად უთვალთვალებდნენ, უთვალთვალებდნენ სამღვდელოებას, უთვალთვალებდნენ მედიას, უთვალთვალებდნენ ბიზნესმენებს, ანუ ყველა აქტიური ადამიანი ერთმანეთს უთვალთვალებდნენ, ანუ ნაციონალური მოძრაობის ანუ ამ სივრცეში ერთმანეთის თვალთვალი მიდიოდა, ეს თვალთვალი არის ამაზრზენი ფორმის, არა მხოლოდ საჯარო დისკუსიები. რა თქმა უნდა, ეს კატასტროფა, მაგრამ ლოგინებში უძრებოდნენ ცოლქმარს. Ну, კატა ისეთი რაღაცები გვესმის ახლა, რომ მე მართალი გითხრათ, აი როცა ლაპარაკობენ, აი ხომ ახლა მეშინია მართალი გითხრათ, იმდენად ბინძუსი დიდი სიბინძურეა, რომ ხა გარედან რომ შევხედოთ ჩვენთან, ხა შეიძლება ისტორიულ ჭრილში და 20 წლის მერე რა იქნება, თქვათ რომ აი ესეც საშინელება ხდებოდა და ნუ სხვაგანაც ხდებოდა, თქვათ სადაც გერმანიაში ფაშიზმი იყო და შემდეგ, მაგრამ დღეს ცხოვრობთ ამ გარემოში და მე ვფიქრობ, რომ ახლა ამას რომ გარედან შეხედო, იტყვიან რომ ესენი არიან არანორმალური ხალხი რა, იმიტომ რომ მართლა არანორმალური სიტუაციაა. დაუჯერები აი ადამიანს რო ეუბნები, რომ ესეთი კადრები არის, ხო? თქვათ, ხო, ის გეკითხები, რატომ იღებდნენ ესეთ რაღაცას? ეს ადამიანი ხალხი ვერც კი ხვდება, რა მიზანია, მოტივი რა იყო? იმდენად აი ტვინ ნაღძობი. ამიტომ ანალიზი აქვს სხვა შორის, ეხლა განადგურდეს თუ არა აი მასალის განადგურებაზე გადავიდეთ სა პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე ვისაუბრეთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მნიშვნელოვანი რა არის? ცით, პირველი პარლამენტმა უნდა დაიწყოს ამისი კვლევა, გამოძიება და პირველი პარლამენტი და სხვა შეტანილი გვაქვს ჩვენ დიდეხანია უკვე საკმაოდ დებულებაც კი აი კომისიამ როგორ უნდა იმუშაოს, მაგრამ გადმოაგდეს ფაქტურად და თქოს არა და ახლა გუშინ ითქვა რომ თურმე ჭირდება, ესეც ჩემთვის ცოტა უცნაური იყო, მაგრამ ნუ კარგით, არა უშავ ჯობია ცოტა გვიან ვიდრე მარაზროს. პირველი უნდა გაკეთდეს სერიოზული პოლიტიკური ანალიზი ამისა და აქ უნდა ჩაერთოს პარლამენტი, სამოქალაქო საზოგადოებას, რა ვიცი, ხა ყველამ უნდა, ეს არის ძალიან ძიმე დაავადება და ჩვენ თუ ჩვენ თავს არ დაუსვით დიაგნოზი, რა გჭირდა, ვერასოდეს ვერ გამოვათ ამ ოჯადოებული წრიდან და თავი მარტო ის არ არის, რომ ჩვენ თქვათ ვინ იყო დამნაშავე გუშინ.
ჩვენ ეს იმიტომ გჭირდება, რომ ხვალა აღმოჩნდეს მსგავსი დამნაშავეები. სწორედ ამაზე საუბრობთ ახლა. ამას ჭირდება სერიოზული ანალიზი ცვლილებები კანონებში და დამოკიდებულებებში, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ განადგურებასთან დაკავშირებით. რამდენჯერმე იყო საუბარი, რომ ჯერ თქვენს რომ უნდა განადგუროთ, მერე აღარ ვანადგურებთ, შემდეგ ისე უნდა განადგუროთ. ესე იგი, განადგურებაზე გადაწყვეტილება, განადგურებასთან დაკავშირებით ახლა გადაწყვეტილება არ შეცვლება. ორის განადგურებაზე ლაპარაკი აქ მინდა სიცხადე შევიტო, იმიტომ რომ ადამიანი ურევენ რაზეა საუბარი. წამების, ისასტიკის, რაღაცა ესეთ საშინელი კადრების განადგურებაზე არ არის აქ საუბარი. ეს გამოძიება სჭირდება იმისათვის, რომ გამოიძიოს. ჩვენ როცა ლაპარაკობთ განადგურებაზე, ვამბობთ პირადი ცხოვრების ამსახველ მასალებზე, რასაც ხოშოს კანონით ითხოვს, სადაც არის, ასე ვთქვათ, პირადი ურთიერთობები. ნაციონალური მოძრაობის წევრი ცოლქმარის მაგალითად სექსუალური ცხოვრება. არა მარტო, ვინიღებდა და ეგეც ალბათ რაღაც, ეგეც მაგასაც ჭირდება პოლიტიკური ანალიზი, როდესაც ესეთი მონოპოლი, მანდატ შემიძლია ჩემი აზრით თქვა, შეიძლება ცოტა ისეთი იყოს, მაგრამ როდესაც ერთი პარტია ძალიან ძლიერია, შიგნით რაღაცე არანორმალური ვითარებებია შიდა პოლიტიკურ, მაგრამ ამაზე ეს არის მსჯელობის საგანი. უნდა ღიათავთ. მსჯელობის კი არა, უნდა. კი, უნდა ვილაპარაკოთ. ეხლა დაგინდეს კონკრეტულად. ეს უნდა განადგურდეს, რა თქმა უნდა. ორი ინტერესია რა. ორი ძალიან ესეთ გამოკვეთილი ინტერესი. ერთი ინტერესია, რომ გამოძიებას არ დააკლდეს არაფერი. რომ ისე არ უნდა მოიქცეთ, რომ გამოძიება ჰაერში დავტოვო და მე ვიღაცებმა თქოს, რომ ეს არის ტყუილი და არაფერი არ ხდებოდა ასეთი. ამიტომ გამოძიების ინტერესი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამავე დროს არის ჩემი აზრით უფრო შეიძლება მნიშვნელოვანი ადამიანების ინტერესი, იმიტომ რომ არ შეიძლება ხალხი ორჯერ და სამჯერ მოკლა, ხო? ამიტომ ეს ინტერესიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანის უფლებები იყოს დაცული. ამიტომ კითხვა დავსვით ჩვენ არაერთზე, რომ შეიძლება თუ არა ორივე ინტერესი ერთმანეთთან მოვიდეს არა წინააღმდეგობაში, არა თანხვედრაში. ეს არის შესაძლებელი. ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ როცა ლაპარაკობთ განადგურებაზე ამ ეტაპზე, მხოლოდ ამაზე ვსაუბრობ და დანარჩენზე, რა თქმა უნდა, იქ არის გამოძიებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემები. აქაც შეიძლება დარჩეს რაღაცა ნაწილი ძალიან მცირე იმისათვის, რომ გამოჩნდეს ეს იყო თუ არ იყო სისტემური ხასიათის დანაშაული და სისტემურობაზე იყო. აი მაგალითად პრეზიდენტი რომ ამბობს ორი, აი სწორედ ამაზე მინდა. არ არის ეს. მაგაში მე ვერანაირად ვერ დავითანხმები. ვერც პრეზიდენტს, ვერც ვიღაცას. ორი მანიაკი, ორი გიჟი, ორ კაცს რო აბრალებენ და იმ თან ეხა რო უნდა რომ მიაბას ესენი ხან ხუხაშულს ახსენ რაღაც სასაცილო არგუმენტი. ეს კი არ არის, კაცო, რა ხდებოდა, კატასტროფა ხდებოდა, რა დროს ამას ეცეთ რა არასერიოზულია. კი ბატონო, თამარს მინდა ვკითხო, აი, გადავიდეთ ამას, ამიტომ ეს ორივე პასუხისგებლობაზე. დღეს ნაციონალური მოძრაობა ამტკიცებს, რომ ეს არ იყოს სისტემური ხასიათის. ამაზე განცხადება გააკეთა პრეზიდენტმა, ამაზე განცხადება გააკეთა ციხი და მანომერაბიშვილმა, მან თქვა, რომ ეს მეთოდები ფართოდ იყო გავრცელებული ბუნებრივი ამ 9 წლის განმავლობაში არ დანერგილა და ჩვენ ვებრძოდით თუ ამასო და 300 პოლიციელი დავიჭირეთ, იმიტომ რომ 200 მეტი უკაცრავად. და რომ ეს მაგრამ პასუხისგებლობას, პოლიტიკურ პასუხისგებლობას ვიღებ. მაგრამ თავი კითხვა სწორედ ეს არის. ეს იყოს სისტემური, ანუ სისტემა იდგა ამაზე. თუ ეს რაღაც კონკრეტული ადამიანების მანიაკალური რაღაცა გამოხატული მანიაკალიზმის გამოხატულება იყო. და კიდე ამ გარდა ამისა, რას ნიშნავს და პრეზიდენტი ამბობს, რომ ორ ადამიანს არ ვიცნობდი და 2011 წელს მას ლევან ქარდავასთვის ერთ ლარად გადაცემული კოჯორში მიწის ნაკვეთი. მეორეს კიდე ეს მისაუბენით, მე მგონი რაღაცა ღირსების თუ არ თვლი რომ ეს პრეზიდენტის მხრიდან სერიოზული განცხადება იყო, იმიტომ რომ მან რაღაცა კარგად დაიწყო, აიღო პოლიტიკური პასუხისმგებლობა, თქვა რომ დამნაშავეები უნდა დაისაჯონ და უცებ თქვა რომ რაღაცა წინამთანო ცოტა ბიძინა ივანიშვილის რიტორიკას გავდა მაგნაწილში, მისი რიტორიკა, როდესაც თქვა რომ აი წინა იმის წინამთავრობიდან შემოპარულები ბიძინა ივანიშვილი თუ ჩანერგილებს ხმარობს ეს რაღაცა შემოპარულებს, ანუ არ თვლი რომ პრეზიდენტის მხრიდან ეს სერიოზული განცხადება იყო, წერტილი უნდა დაესვა იქ, სადაც მან გამოძიება მოითხოვა. ჩემი აზრით, რაც შეეხება პოლიტიკურ პასუხისმგებლობას, პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე უკვე ვთქვი, მათთვის ამ ნაციონალური მოძრაობისთვის პოლიტიკური პასუხისმგებლობა დადგა 1 ოქტომბერს, როდესაც მათ არჩევნები წააგეს და კიდევ დიდხანს იქნება, ანუ ბევრი მუშაობა მოუწევთ იმისთვის, რომ მათ ეს ლაქა, პოლიტიკური ლაქა ჩამოირეცხონ. რაც შეეხება ახლა ლაშას თემას, მინდა დაუბრუნდი ამ კადრების განადგურებას. ახლა ამ ხელ აურზაური კადრების განადგურებასთან დაკავშირებით
დიგიტალურ ან ციფრულ ეპოქაში, მით უმეტეს მაშინ, როდესაც მინისტრი ამბობს შიგა და შიგრო, აქ რაღაც ასლები გადაღებულია, თავს ვერ დავიზღვევ, რომ ამანგაჟონოს. ანუ ამაზე ყურადღება კი არ უნდა გამახვილდეს. ყურადღება უნდა გამახვილდეს იმაზე, იმიტომ რომ ხა რომც მივიდეს ყველანი ერთად და დავაჭიროთ დილის ხელი ახლა და განანადგუროთ არქივი. ხელნაწერები ხო არ არის? ხელნაწერები რომ დავწვათ ხო? ანუ შეიძლება ასლი არსებობს. მთავარი არის რომ ხელისუფლება მიიღოს იმაზე რომ ამ მასალამ არ გაჟონოს და ადამიანებს თავს უბედურება არ დაატყდეთ მათი რაღაცა პირადი ცხოვრების სამსახველი ისინი არ გამოიწეს და რეალურად რა მოხდა ესეთ შემთხვევა ერთხელ უკვე მოხდა ამ ხელისუფლების პირობებში მე და ბატონი ლაშა ერთად ვიყავით იმ დებატში სადაც ამ თემაზე ვისაუბრეთ გიორგი ფარისაშვილის შემთხვევაში და რა მოყვა ამას 5000 ლარად გამოვიდა. შინა, ანუ ჯერ მოყვა ურთიერთბრალდებები, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის ხელწერა ისა. ესე შემდეგ, როდესაც ამ ადამიანმა ფარისაშვილმა დადო ფირი, სადაც ეს უშუალოდ ემუქრება ხვედელიძე მას, ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს ამ ფირში და აშანტაჟებს. ამის შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრი ძულებული გახდა მისი მოადგილე დაეკავებინა. ამ ადამიანს უშვებენ 5000 ლარის სანაცვლოდ და დადის ქუჩაში, საზღვარგარეთაც იყო წასული თუ რაღაცა და რა ის მის ამ გამოძიებაზე. ვიცით ვინ ჩაწერა ეს კადრები და აკავეს ვინმე ამ კადრებს ჩაწერა. სამსახურეობრივი მანქანაც ემსახურება. ვიცით როგორ ატვირთეს, ხვედელიძემ თვითონ ატვირთა, მივიდა და ატვირთა ახლა ეს ყველაფერი ვიდეოზე. ვიღაცები ხო იყვნენ ამაში ჩართული. როგორ მიდის ეს გამოძიება? ანუ ერთადერთი პრევენცია იმისი, რომ ეს არ გამოვი, მიზანი ხო რა არის? სასამართლომ შეიძლება ბევრად უარესი კადრებიც ნახოს, ხო? მაგრამ მოსამართლეს აქვს ვალდებულება, რომ რაღაცები საიდუმლოდ შეინახოს პრაქტიკ და ისე რა ქვია. იგივე ხელისუფლებაშიც არის რაღაცა, ეს არის სტრუქტურა, ინსტიტუცია არის, რომელიც რაღაცა წესებს ემორჩილება და თუ ამ წესს არ დაემორჩილება, შენ იცი რა გააკეთო. ანუ შენ როგორც მოქალაქე, ანუ წახვიდე სასამართლოში, იჩივლო, ნუ რაღაცა მექანიზმები გაქვს. როგორი ცუდი სახელმწიფოც არ უნდა იყოს, მაინც რაღაცა ინსტიტუტთან ბრძოლა უფრო მარტივია, ვიდრე რაღაცა ქაოტურად გაბნეულ აი ამ რაღაცა მანიაკებთან, რომლებიც შეიძლება ესე ტვირთავდნენ ამ ვიდეოებს გაურკვეველი IP-დან, თუ როგორც გაირკვა IP-ის IP-ით თურმე ძალიან რთული ყოფილა, მის რა ქვია, ამ ტვირთავის დადგენა და დამნაშავე საქმის გამოძიება. მოკლედ, მნიშვნელოვანი არის ის, რომ ესეთი ფაქტი როცა მოხდება, ის აღიკვეთოს, დამნაშავე დაისაჯოს და ეს იქნება მხოლოდ ფილტრი იმისგან, რომ იმისა, რომ ადამიანის უფლებები მომავალში იქნეს დაცული. ანუ ამ ხელა აურზაური იმაზე უნდა განადგურდეს ეს თუ არა, თავისთავად ცოტა წყლის ნაყვა, იმიტომ რომ რომც გავანადგუროთ, ჩვენ არა ვართ დაზღვეული იმისგან, რომ ეს ამ კადრებს ვინმე სხვა არ გამოაქვეყნეს, სამისი ასლი არ არსებობს, ვიღაცას თან წაღებული არ აქვს, სადღაც რო არის წასული, ვიღაცას აქ უჯრაში არ უდევს. არა ვართ ამისგან დაზღვეული. ამიტომ აქცენტი უნდა გადავიდეს იმაზე, რომ აი ფარესაშვილის კადრი ვინც გადაიღო, ფარესაშვილის კადრი ან ფაბრიკაცია ვინც მოახდინა, არ ვიცი ეს. მისი რა ქვია, მსჯელობის, ანუ ჩემი საქმე არ არის, ჩემთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს. ის უნდა დაისაჯოს, ამისი გამავრცელებელი უნდა დაისაჯოს მთელი სიმკაცრით და ჩვენ ამას ვერ ვხედავთ. ისევე როგორც ვერ ვხედავთ, რომ იმისთვის, რომ წამება ავიცილოთ, თავიდან წამების ჩამდენი უნდა დაისაჯოს და ინდულგენცია თითის გაშვერა არ უნდა იყოს მისთვის, სხვისკენ თითის გაშვერა. ამას ვხედავთ დღეს და სწორედ ამიტომ ვიძახი, რომ ერთადერთი გზა, რომ ეს ფაქტები კარგად და რაღაცა ობიექტურად იქნეს გამოძიებული. გამოძიება უნდა გაცდეს და ვეთანხმები ლაშას ამ საკითხში, უნდა გაცდეს ერთი პოლიტიკური ძალის ფარგლებს. ამაში უნდა მიიღოს მონაწილეობა საზოგადოებამაც, მე ვთვლი რომ ამაში შეიძლება მონაწილეობა მიიღონ საერთაშორისო ექსპერტებმაც, ამაში მონაწილეობა უნდა მიიღოს მოპასუხე მხარემაც, მე ვთვლი, იმიტომ რომ უფრო ფართო მსჯელობის საგანი უნდა გახდეთ, იმიტომ რომ დამიჯერეთ რა, რომ ზურარატიანს და ცერგორატიანს და ზურა ჯაფარიძეს უფრო მეტად თუ არა, უფრო ნაკლებად არანაყოლებთ ხა აი ეს ამას ვინაკეთებდა ამისი გაგება. იქ უამრავი ადამიანია ნაციონალურ მოძრაობაში, რომელიც შოკირებულია და ბევრად უფრო შოკირებულია იმით, რაც ნახა. ესე ხო არ არის და ყოველას ერთი ქვაბში მოხარშვა ხო არ შეიძლება? ამიტომ უნდა მივცეთ შესაძლებლობა, როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, ისე ქართული ოცნების წარმომადგენლებმა უნდა მივიღო, როგორ ისევე საზოგადო, იმიტომ რომ ეს ყველას გვეხება ჩვენ და ეს არ უნდა იქცეს პოლიტიკური ანგარიშსწორების იარაღად, რომელსაც როგორც ხედავთ, მაშინ ამოაფრიალებენ ხოლმე, როცა კრიზისები ექნებათ. შოკირებული პრეზიდენტიც არის, როგორც თვითონ ამბობს, მაგრამ უნდა იყოს თუ არა თამა პასუხისგებლობა პოლიტიკური და უნდა გადადგეს ესეთი აზრიც გაისმა ამ დღეებში. მე იმდენად მინდა, რომ საქართველოში იყოს პრეზიდენტი, რომელმაც თავისი ვადა დაასრულა მშვიდობიანად და წყნარად წავიდა, თქვათ, აი ამ პოსტიდან, რომ მე არ ვთვლი, რომ ამის შედეგად ის უნდა გადადგეს. არაფერი მანდ დაასრულოს თავისი ვადა და საქართველოს ისტორიაში დადგეს ხანა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც იყო პრეზიდენტი, რომელმაც თავისი ვადა დაასრულა და მერე განაგრძო თავისი პოლიტიკური მოღვაწეობა, თუ სხვა ტიპის მოღვაწეობა, რაც მას სურს.
ეს დაალიდაში რა საქმე რომ ნუ რა თქმა უნდა მნიშვნელობა არ აქვს თამაშაოს ვინ ჩაიდენს და როდის ჩაიდენენ ახლა თუ ჩაიდენა ისიც უნდა დაისაჯოს თუმცა მე მაინც იქიდან გამომდინარე რომ ამხელა მასშტაბი იყო მაინც ის ნაწილი პირველ რიგში მაწუხებს ასევე მაწუხებს დღეს რაც ხდება და მარტო ეს არ არის პრევენცია ხომ მე ქალბატონ თუმცა მას რაღაცაში ვერ დავეთანხმები რომ ეს არის მარტო პრევენცია ეს მარტო პრევენცია ვერ იქნება პრევენცია რო გავაკეთოთ რა თქმა უნდა დამნაშავე უნდა დავსაჯოთ არა ბევრი რამე უნდა შევცვალოთ რა ერთი საზოგადოების დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს მეორე კანონები უნდა შეიცვალოს ზოგადად პოლიტიკური სტილი უნდა შეიცვალოს პოლიტიკური ცხოვრების წესი უნდა შეიცვალოს იმიტომ რომ ამას დიდი ხანი ჭირდება ლაშა თავარი ეს კანონი აღსრულდეს მე გეტყვი არა რა თქმა უნდა კანონის აღსრულებით იწყება საზოგადოების ცნობიერების შეცვლაც გეთანხმებით უნდა აღსრულდეს ამიტომ გამოძიება კარგად უნდა ჩატარდეს და ყველა დანაშაული უნდა დაისაჯოს ეს იქნება მინისტრი მოადგილე თუ პრეზიდენტი ყველა უნდა აგოს პასუხი თუ ახალნა თუ ძველმა ყველა მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი კიდე პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე რო იყოს საუბარი აქ უბრალოდ არ შემიძლია ვთქვა აი ცოტა გაკვირებული ვარ დღევანდელი სიტუაციით მე მესმის რომ დღეს ბევრი ამბობს რომ უი რა ყოფილა ჩვენ არ ვიცოდით მე ხარ თამასთან არა მაქვს ამ შემთხვევაში პრეტენზია იმიტომ რომ ეს არ ქონია ასე თქვა პირდაპირ შეხება ასეთ საქმეებთან მაგრამ აი მოქმედი ყოფილი პოლიტიკოსებისგან როცა ეს მესმის მე მიჩდება შეკითხვა კი მაგრამ ვიღაცა ხო იმ წრეში იყო ისეთი რომელსაც ასეთი სერიოზული გავლენა ჰქონდა და გადაწყვეტილებებს იღებდა რატომ არ ხდება თუ ესე აწუხებთ რატო არ ემიჯნებიან ისინი ერთმანეთს რატო არ ამბობენო კი ბატონო ან ხო თვითონ ხო შეუძლიათ გაერკვა ისეთ რა მე მაგალითად არ ვიცი ნუ მაგალითად თუ ვიღაცა თulis რო პრეზიდენტი შეუძლებელია არ ყოფილიყო ინფორმირებული უნდა თქვა ასე ვიცი რა კი ბატონო მაგრამ გავიმიჯნე თუ შინაგან საქმეთან მინისტრი იყო საქმის კურში მაშინ უნდა ვიღაცა რომელიც არზის და გარეთ არის თქვა ასე რომ აი როგორ შეიძლება არ ცოდნო და მერაბიშულს ეს და მე მე დათქვა და გაემიჯნე როცა არ ემიჯნები როცა არ ემიჯნები ამას და ლაპარაკობ ვაიმე მე რა ეს რა დაგმართნია არ ჯერა მაშინ რო გუცფელი ხარ თუ გუცფელი ხარ მაშინ თქვი რომ პრეზიდენტი იყო ამაში გარეული გამოიკვლიან შიგნით დაილაპარაკონ მოდა თქვა რომ აი მიშა იყო დანაშაულე და მე ემიჯნები არა რო არ ემიჯნები ეს ნიშნავს რომ მატყუებ რა ბატონაშა მე ესე ვფიქრობ ამას თუ პოლიტიკაზეა საუბარი თუ სამართალზეა კი ბატონო ბატონაშა სმარტჩიალობის თემა ხო არ არის ეს არა ანუ ეს ყარა მარტელობის თემა. სწორედ ამიტომ პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობის ინტერესში შედის ეს, რომ გამოძიებული იქნას ეს ყველაფერი, ფაქტები დაიდოს, ვინ მონაწილეობდა ამ ყველაფერში, ვინ ჩადიოდა ამ ავადმყოფურ ქმედებებს, ვინ აწამებდა კონკრეტულად, ანუ ვინ ავალებდა, ვინ არ ცოდნა. ამის პრეზიდენტის გამოსვლას მე ნამდვილად ვერ ფიქრობ, რომ ის მისი აი თქვენ რასაც ამბობთ, თქვენ სხვა რამეს ამბობთ, პრეზიდენტის სხვა რამეს განსხვავებული შეფასებები. მე პრეზიდენტის ჟურნალისტი რედაქტორი და ის არის სახელმწიფოს მეთაური და უფროსი არის ამ პარტიის. აქვს განსხვავებული შეხედულებები, ეს არ არის. გასაგებია, მაგრამ თქვენ ხო გავაკრიტიკოთ ამ შემთხვევაში, მაგრამ არ ვაკრიტიკებ, პარამესვა უფრო. შეიძლება დავასრულებდეთ. ეს ყველაფერი ხო, ეს ყველაფერი ხო ხა რიტორიკა არის. ჩვენ მე შემდეგ რამეს ვიძახი, იმისთვის რომ მე ვიღაცას გავემიჯნო. ანუ რომ უნდა ვიცოდე რომ ეს ადამიანი დამნაშავე. აი შეხედრები იქნება, სხვა შეშ ჩვენ შევთავაზეთ. დღეს იყო საუბარი, რომ ჩატარდეს შეხვედრები საერთოდ, იმიტომ რომ არ დარჩა შტაბეშტილება საზოგადოებას, რომ მარტო წამებაზე ეკლაპარაკა. აი რა არის ეს, რომ ნახოს შეხვდნენ დიპლომატებს, შეხვდნენ მედიის წარმომადგენლებს, აი იმ მასალების ზოგადად სტრუქტურა რა არის, რომ უკეთესად წარმოვიდგინოთ რასთან ხოლმე. და წარმოარ მჭირდება მე შეხვედრა, წარმოგიერელი მაქვს. იცით რა, ბევრი ამბობდა, რომ არ მეგონა, იცით რა, აი გუშინ უსმენდი კომენტარებს უსმენდი გუშინ და შეხვედრაზე, რომ რა არ მინახავს ცხოვრებაში, მაგრამ ეს რას უნახე, უი რა ყოფილა. აი ამიტომ მე უბრალოდ მოგიწოდებდით, რომ ა ნახოთ რასთან ქონდა საქმე, რა მხელ რა მასშტაბთან არის საუბარი, რა მასშტაბზე აქვს საუბარი. ეს არ არის ძალიან დიდი მასშტაბია რა. ხვდები, შეუძლებელი ეს არ ხდებოდეს პოლიტიკური ზურგი არ ქონოდა. მაგრამ გასაგებია, მაგრამ ვინ არის ეს ზურგი? მე ხომ ყავაში არ ჩავიხედავ რა ამის გამოსაცნობად, უნდა გამოძიებული იქნას. სწორედ ამიტომ მოვითხოვ რომ მისთვის თამარ ვისე თქვენ ამბობთ რომ პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს და ამისთვის არგუმენტები გაქვთ რომ გამოძიება უფრო პოლიტიკური ბიზნესის გამოსაყენებლად იყენებენ ამ საქმეს, ვიდრე ვთქვათ რეალური დამნაშავეების დასადგენად და მათ დასასჯელად. და ამ სიმთხოვეში ვინ უნდა გამოიძიოს ისეთმა, ვისაც
თქვა ენდობით თქვენ პირადად. ესე ზოგადად მე ძალიან ცოტა ადამიანს ვენდობი, საკუთარ თავს ვენდობი, ჩემ ქმარს ვენდობი და შეიძლება ჩემ შვილებს და დედაჩემს და მამაჩემს. ესე არ ვენდობი მე ესე ზოგადად ადამიანებს. ამისთვის ზუსტად ამიტომ ვამბობ, რომ მრავალმხრივი უნდა იყოს ეს კომისია, რომ ერთმანეთი დააბალანსონ წევრებმა, თორე ეხა ესე ღმერთს ვენდობი. კი ბატონო, და ბოლო კითხვა, და რა დასკვნის სახით, საზოგადოების ინტერესი არის ამ შემთხვევაში, რომ ის რაც ხდებოდა, აღარ გაგრძელდეს. ამას ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა და ეხლა ქართული ოცნება გააკეთებს, ამას არანაირი განსხვავება არ აქვს საზოგადოებისთვის და პირადად ჩვენთვის. ამიტომ რა მიუთითებს იმაზე, რომ დღეს ქართული ოცნება არის უფრო დაინტერესებული იმით, რომ ეს სისტემა თუ სისტემური იყო, თუ ეს დამნაშავეები, რომლებიც ამას აკეთებდნენ, დაისაჯოს და ეს აღარ გაგრძელდეს. ამისი ნიშნები თუ გვაქვს დღეს? გვაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ თემა გაიხსნა და თემა გაიხსნა მართალია, ხა ტემპით და ბევრი კრიტიკული შენიშვნა გვაქვს, არა ვარ ბევრი რამით მაყოფილი, თემა გაიხსნა ბევრი, მაგალითად პარლამენტში გაიხსნა, იყო ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსიები ადამიანის უფლებებისა და იუდო საკეთა კომიტეტმა. ესელიას კომიტეტს გულისხმობს. კომიტეტები, ორმა კომიტეტმა მოსმენა დაიწყო, მოსმენები აი ამ უკანონო მოსმენებთან დაკავშირებით. ისეთ ხო გასაგებია თქვენი დამოკიდებულება, მაგრამ რა გააკეთეს უყვები, ნუ თქვენ შეიძლება არ მოგწონდეს, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ მოსმენა დაიწყო, ამ მოსმენას ესწრებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს. კი, მაგრამ ეს მოსმენაც კი დაიწყო და რა შედეგი დაიდო, ეგეც ნახეთ. პარლამენტში ინიცირებულია კანონპროექტები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, სხვათა შორის პრობლემა რაც იყო წარსულში, იყო იმის გამო, რომ არ არსებობდა საპარლამენტო კონტროლი, არ არსებობდა სასამართლო კონტროლი სხვათაშორის ამ სიტუაციებში. საერთოდ მოწყვეტილი იყო და აბსოლუტურად არ არსებობდა სამოქალაქო კონტროლი. მოქალაქეებს უფლებები არ ქონდათ. ეს ყველაფერი და ეს არსებობს, აი დასავლეთში რატო არის ეს შედარებით, მართალი კაც არის პრობლემები, მაგრამ ის ეს ეფექტური სისტემებია კონტროლი. ჩვენ ეს სისტემები უნდა შევქმნათ. რა თქმა უნდა. უნდა ვიმჟელო დასკვნები გავაკეთოთ და მედიის თავისუფლების უარი ვთქვათ. მედიის თავისუფლების პრობლემა წინა ხელისუფლების დროს იყო სწორედ ერთ-ერთი მიზეზი, რომ გამოწეს ძალიან ძველი თემა რა. ეს ყველაფერი ძალიან კარგი დავსაჯოთ. ეს ყველაფერი ძალიან კარგი, მაგრამ პირველ რიგში იმისთვის, რომ ამისი პრევენცია მოხდეს, უნდა დამნაშავეები დაისაჯონ და იმისთვის, რომ დამნაშავეები დაისაჯონ, ფაქტები დაისაჯონ, აღარა ვთქვით, რა თქმა უნდა დაისაჯონ. ფაქტები უნდა დაადგინოს ყველა შემთხვევაში მრავალმხრივმა კომისიამ და არა მხოლოდ იქ რაღაცა ლაშა ნაცვლიშვილმა, ეკაბესელიამ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ კარგად უნახეთ ეკაბესელიას, თქვათ, როგორ გადაწყვეტილებების, როგორ გითხრათ, სისაღე, მაშინ როდესაც მისი უშუალო მეცადინეობით მიღებული ამნისტიის შედეგად, ამნისტიის შედეგად, კანონის შედეგად რაც მოხდა იქ რაღაცა, თქვათ, კახეთში ბავშვებს აუპატიურებენ, ამის მიერ ამნისტირებულები და ვენეციის კომისია დებს დასკვნას, რომ ეს ყველანაირად ეწინააღმდეგებას კანონის უზენაესობას. ამიტომ ეს ხელისუფლებაც მიუხედავთ იმისა, რომ იქ რაღაცა დისკუსიებს მართავს, იძახის, რომ მე არ მინდა, რომ ესეთი რამე მოხდეს. ანუ პიცი მწამს ბოლო მაკვირვებს, იმიტომ რომ პიცი მწამს ბოლო მაკვირვებს. ძალიან კარგი თუ დისკუსიები დაიწყო, მაგრამ ჯერჯერობით მე შედეგებს ვერ ხედავ. მე ვერ ხედავ შედეგებს 17 მაისს მოწყობილი პოგრომის ადამიანების, პოგრომში მონაწილეების და ორგანიზატორების დაბრჭელებისთვის დებატებზე არავარ თქვა ჩვენ სხვა ამაზე ვაპარავთ. მე თორე ესეთი შეხვედრები ვთქვა იქ რაღაცა საინსტიტუტო ეს არის უბრალო შეხვედრა, იქ ესწრებოდნენ, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, იმიტომ რომ უცხებების ხელმძღვანელები ლაპარაკობდნენ, რა ხდება, ბევრმა საზოგადოებამ დაიგო. უნდა დავასრულოთ, კი ბატონო, უნდა დავასრულოთ. საერთაშორისო ელჩები ეს არისო ესეთი რაღაცა. კი ბატონო, საერთაშორისო მე მაქვს ასევე თხოვნა პროკურატურასთან, რამდენიმე თვის წინ როდესაც ჩემს ეთერში იყო პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი, იმას ოჩვენე კადრები, რომელიც გავცელა მასში ნაციონალურმა მოძრაობამ არჩევნების წინ, თუ როგორ ჰქონდა მცდელობა მასში, როგორც ნაციონალური მოძრაობა ამბობდა, ქართული ოცნების ერთ-ერთ წევს მოესყიდა პოლიციელი, რომ დადგმულიყო წამების კადრები. მაშინ უსუფაშვილმა განაცხადა, რომ ეს იყო დადგმული სპექტაკლი. ძალიან საინტერესოა, რომ ეს ადამიანები, თუ ჩვენ ვიცოდეთ ვინ იყვნენ, ვინ უკვეთავდა, თუ ეს იყო ნაციონალური მოძრაობის შეგზავნილი, ესეც უნდა ვიცოდეთ, თუ ეს იყო ქართული ოცნების წარმომადგენელი, ესეც უნდა ვიცოდეთ. იგივე გარიგებაში მონაწილეობდა ივანიშვილის ძმისშვილი და ის, რომ ეს საქმეები არ არის გამოძიებული, ეს ბუნებრივია, აჩენს ლეგიტიმურ კითხვებს და სანამ გამოძიება არ დაიძრება, სანამ არ გვეცოდინება სახელი და გვარები დალადობის შემკვეთების, ბუნებრივია ეს კითხვები და ეჭვები მანამდე იარსებებს. მაგალითი გვაქვს ამ ჩერჩევის სამართლის. ბატონო,
Ara, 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 ara,